Ელთო საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია ახლად არჩეულ პრეზიდენტ რიკარდო მილიორის ხელმძღვანელობით თბილისში ასამბლეის დელეგაციამ დღეს უკვე გამართა შეხვედრები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, სადაც მას წინა საარჩევნო გარემო გააცნეს. ელთო საპარლამენტო დელეგაციასთან შეხვედრაზე იმყოფებოდნენ ასევე მედია ორგანიზაციათა და არასამთავრობო სექტორის ხელმძღვანელებიც, რომლებმაც ელთოს ასამბლეის დელეგაციას ხელისუფლების მიერ წინა საარჩევნო შექმნილ პრობლემებზე მიაწოდეს ინფორმაცია. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შეხვედრა მედია ორგანიზაციათა და არასამთავრობო სექტორის ხელმძღვანელებთან მონაცვლეობით იტალიის ელჩოში გაიმართა. შეხვედრის შემდეგ მეცხრე არხის გენერალურმა დირექტორმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ დელეგაციის წევრებს აქვთ ინფორმაცია იმ პრობლემების შესახებ, რომლებსაც ხელისუფლება არხის მაუწყებლობასთან დაკავშირებით ქმნიდა. მათ ჰქონდათ უკვე კონკრეტული ინფორმაცია, კონკრეტული ფაქტები იმის შესახებ, თუ რა პრობლემებს უქმნის ხელისუფლება მეცხრე არხს და ამ ფაქტების შესახებაც ვისაუბრეთ. შეხვედრის დეტალებზე ესაუბრა ჟურნალისტებს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ლევან გახელაძე. დელეგაციის წევრებს მან წინა საარჩევნო საეთერო დროის განაწილების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ჩვენ უკვე დროს მივცემთ ყველა საარჩევნო სუბიექტს, რომელმაც გაიარა რეგისტრაცია, ეს რაც შეეხება მეორე არხს, პირველ არხზე ჩვენ დაწყებული გვაქვს პროექტი, რომელიც გულისხმობს პრაქტიკულად ყოველდღიურად მოამბეში იცით, რომ მოყავს ყველა საარჩევნო სუბიექტი, გარდა ამისა ორი პოლიტიკური ток-შოუა და კიდევ გეგმავთ დებატებს. აი ამ ყველაფრის შესახებ ჩვენაც ვესაუბრეთ. წინა საარჩევნოთ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, აუდიტის სახელმწიფო სამსახურის მიერ პარტიათა დაჯარიმებასა და არჩევნების შემდეგ მასტ-კეირის პრინციპის გაგრძელების აუცილებლობაზე ესაუბრნენ ეუთოს დელეგაციას არასამთავრობო ორგანიზაციათა ხელმძღვანელები. დიდი ყურადღება მივაქციეთ საარჩევნოდ მოტივირებულ ხარჯვაზე, ანუ იმ პროგრამებზე, რომელიც იხარჯება წინა საარჩევნო პერიოდისთვის და იქნება წინა საარჩევნო პერიოდისთვის. გაოცება და გაოგნებაც გამოთქვეს, როდესაც საუბრები იყო, თქვათ, როგორი ტიპის სანქციები გამოიყენება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების წესების დარღვევისთვის, რამდენად მაღალი არის ეს პროცესები, როგორი არის სასამართლოს როლი და ის, რომ სასამართლო ყოველ გადაწყვეტილებები ყოველთვის ემთხვევა 100% შემთხვევებში ადმინისტრაციული ორგანოების და სახელმწიფო აუდიტის ან პროკურატურის ინიციატივებს. მანამდე ეუთო საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის წევრები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ცესკოს და სიების გადამოწმების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარეებს შეხვდნენ. უკვე ხვალ ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი და დელეგაციის წევრები საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის წევრებს, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებსა და პოლიტიკურ პარტიათა ლიდერებს შეხვდებიან.